კომუნალური მეურნეობის სამსახურის მუშაობის და ძალისხმევის მიუხედავად სოფლებში მაინც ხვდებით უკანონო შექმნილ ნაგავსაყრელებს. ხშირია მდინარის ნაპირებზე, მთის ძირებსა და ხევებში სპონტანურად შექმნილი ნაგავსაყრელები. მოსახლეობა უვნებამდე ნარჩინების მიტანას ქუჩაში დაყრას ამჯობინებს. დასუფთავების აქცია ამ ტერიტორიაზე რამდენჯერმე განხორციელდა, ნაგვის ურნაც დაედგა, თუმცა დღეს მდგომარეობა ისე უცვლელია. Რას არ ნახავ ხევის ტერიტორიაზე? აქაურობა სანაგვედაა აქცეული. ზედაუბნებიდან დღისით და ღამით ეზიდებიან ნაგავს, მიუხედავად იმისა, რომ სოფელში დგას ნაგვის ურნები. ხშირად ივსება და საკმარისი არ არის. ამიტომ ვითხოვ დამატებას. აბა საწავიღოთ ნაგავი, იძულებულები ვართ ხევში დავყაროთ. დაბინძურებული გარემო როგორც ჯამთელობაზე, ისე მუნიციპალიტეტის იერსახეზე აისახება, რაც არც მოსახლეობისთვის არის მისაღები. მოქალაქეები ტერიტორიის დაბინძურებას ერთმანეთს აბრალებენ. განსაკუთრებით ცუდი მდგომარეობაა სოფელ ნახიდუში, სადაც გარემო ვაჭრები სოფლის მეურნეობის პროდუქტებს ყიდიან. ისინი ნარჩენებს მიმდებარე ტერიტორიაზე ყრიან. მუნიციპალიტეტი აღნიშნული პრობლემის მოგვარებაზე მუშაობს. მალე ფუჭებადი საქონელის გარკვეულ ნაწილს, ასე ვთქვათ, ირგვლივ ყრიან, მანქანის ირგვლივ. ეხლა ვაწყებთ ასე წინააღმდეგობას. როცა კი ვეკითხებით, ასე ვთქვათ, გარემო ვაჭრებს, ვინ დაყარა ეს ნაგავი? ყველა ეძახის, მე არ დამიყრია, დაყარა სხვა. მაგრამ ჩვენ იძულებული გავხდით ვიდეო მასალით, ფოტო მასალით ეს ყველაფერი გაგვემყარებია და კანონით, ასე ვთქვათ, იურიდიულად ეს გამართლებული პოზიციაა ჩვენი მხრიდან. შემდგომში ხდება მათი იდენტიფიცირება ამ პიროვნებების, ამ მანქანების მეპატრონეების და ადგილზე გაუგზავნით საჯარიმო ფიტრებს. ტერიტორიას ჩვენ არ ვაბინძურეთ, მყიდველები ანაგვიანებენ. ნაგვის ურნა 2 მეტრაში დგას, თუმცა იქამდე მიტანა ეზარებათ და აქვეყრიან. ნამდვილად არ მომწონს ეს სიტუაცია. ტერიტორია ჩემი საკუთრებაა და პირობას ვდებ დავასუფთავებ და გავაკონტროლებ, რომ აღარ მოხდეს მსგავსი შემთხვევები. მთავრობამ ნარჩენების მართვის კოდექსი გაზაფხულზე დაამტკიცა. სწორედ ამ დადგენილების საფუძველზე ბოლნისის მუნიციპალიტეტის საკრებულომ გამოსცა განკარგულება, განისაზღვრა საჯარიმო სანქციები. ბრძოლა იქნება შეურიგებელი. ჩვენი თვითმიზანი არ არის ის, რომ მოსახლეობა მაინც და მაინც დავაჯარიმოთ. პირველ ეტაპზე ჩვენ დავიწყეთ შემოვლები, მითითებების გაცემა, თუმცა კანონი ამას არ გვავალდებულებს, მაგრამ ის, რომ მოსახლეობაში არ გვინდა გავამწვავოთ ურთიერთობა და გვინდა, რომ თვითშეგნება მოსახლეობის ავამაღლოთ, ასე ვთქვათ, და მიდგომა სწორი იყოს მათი მხრიდან, ამ მხრიდან დავიწყეთ მითითებების გაცემა. მაგრამ პარალელურ რეჟიმში ჩვენ დავიწყეთ ჯარიმების დაწერას. კომუნალური მეურნეობის სამსახურის თანამშრომლები ტერიტორიას გაწერილი გრაფიკით ასუფთავებენ. მიმდინარე წელს დამატებით მოხდა რამდენიმე სოფლის ათვისება, დაიდგა ნაგვის ურნები, მუშაობს სპეციალური მანქანა, რომელსაც სოფლებიდან ურნებში მოგროვილი ნარჩენები გამოაქვს.